ფოთში პორტის 200-ზე მეტი მუშა-მოსამსახურე გამაფრთხილებელ აქციას მართავს. აქციის ორგანიზებას პროფესიული კავშირის გაერთიანება უწევს, რომელიც სამი დღის წინ თავად ნავსადგურის მუშა-მოსამსახურეებით დაკომპლექტდა. გაფიცულთა, მოთხოვნები, უცვლელია, სამუშაო პირობების გაუმჯობესება, გაწეული, სამუშაოს, შესაბამისი, ანაზღაურება და შრომითი ხელშეკრულებების გაფორმება, რომლის შესრულების წერილობითი პირობა პორტის გენერალურ დირექტორთან ჯოზეფ კროულთან შეხვედრის შემდეგ გაფიცულებმა წერილობით მიიღეს. გაფიცულთა უმრავლესობა სარეზერვო ბრიგადებშია დასაქმებული და მათთან ამდრომდე არ მომხდარა შრომითი ხელშეკრულებების გაფორმება. ეს არის გამაფრთხილებელი აქცია, გაგრძელდება 2 საათი. შემდეგ ჩვენ ხელ შევხვდით ადმინისტრაციას, დაველაპარაკეთ ჩვენი ძირითადი და მთავარი მოთხოვნილება ხელფასის გადახედვა. იმიტომ რომ არასწორად, არაპროფესიონალურად და დილენტანტურად მოხდა ხელფასის განაწილება, რანგების დასმა. შევთანხმდით იმაზე, რომ პირველში თუ ეს ჩოლებრივად არ იქნება დაკმაყოფილებული, ჩოლებრივად აი ეს ხალხი, რომელიც უკან ჩვენს უკან დგანა, რა ძალებსგანა, ეს ყველა ჩოლებრივად გამოვა და დავდგებით ყველა ერთმანეთის გვერდზე, მივახცეთ მიზანს ყველა ერთად.